ანდრე მიშველიძე. მოგესალმებით ბატონო გიორგი, თქვენ გუშინ ისაუბრეთ. მოგესალმებით და მივესალმები მაყურებელს. დიახ, თქვენ გუშინ ისაუბრეთ იმედის ეთერში ნაწილობრივ ამ თემაზე, მაგრამ ვინაიდან ეს ამ საქმის მიმართ ყურადღება არ ცხრება, არც ქვეყნის შიგნით, როგორც ჩანს, არც ქვეყნის გარეთ, ამიტომ მნიშვნელოვანია აუდიტორიამ იცოდეს ის დეტალები მთლიანობაში, ის სურათი, რაც თან ახლდა ამ საქმეს. თქვენ ამ საქმეზე რამდენადაც ვიცი, რამდენიმე წელია უკვე მუშაობთ, ან შესაძლოა თავიდანვე 2013 წლიდან, როცა პროკურატურა ითხოვდა ამ საქმის კვალიფიცირებას გაფლანგვის მუხლით. რატომ ეს მუხლი თუ შეიძლება რომ პირველ რიგში ავხსნათ და არა სამსახურეობრივი გულგრილობა, რაც შემდეგ სასამართლომ დააკვალიფიცირა, როგორადაც სასამართლომ ეს საქმე. დიახ, მოგახსენებთ, რომ 2016 წლის თებერვლიდან მე უშუალოდ ჩავერთე ამ საქმის განხილვაში. ეს გახლავთ ის ეტაპი, როდესაც პირველ ინსტანციის სასამართლოში ჯერ კიდევ საწყის ეტაპზე იყო ბრალდების ხარის მტკიცებულებების გამოკვლევა და უკვე ბოლო 4 წლის განმავლობაში მოცემულ სისხლის სამართლის საქმეზე უჭერს სახელმწიფო ბრალდებას მხარს, როგორც პროკურორი. თქვენ კითხვას რაც შეეხება, რატომ გაფლანგვა და რატომ არა სამსახურებრივი მოსვლების გადამეტება, მე ვეცდები ძალიან მარტივად საზოგადოებისთვის გასაგებენდანზე აგიხსნათ, თუ რას გულისხმობს გაფლანგვა და რას გულისხმობს სამსახურებრივი მოსვლების გადამეტება. სამსახურებრივი მოსვლების გადამეტება ეს გახლავთ ზოგადი ნორმა, როდესაც ანუ საჯარო მოხელე გარკვეულ ქმედებას თუ გადაწყვეტილებას იღებს ისეც, რომელიც ცდება მისთვის კანონით მინიჭებულ უფლებამოსილებას და ამ ქმედებითა თუ გადაწყვეტილებით იგი არღვევს საზოგადოებისა და სახელმწიფოს კანონიერ ინტერესს არსებითად. ხოლო გაფლანგვის შემთხვევაში ჩვენ გვაქვს აქ შედარებით კერძო შემთხვევა, როდესაც პირის მარცხნივ გამგებლობაში არსებული ქონება გამოიყენება არამიზნობრივად, ან მას როგორც მოცემულ შემთხვევაში უნდა ყოფილიყო, თანხა უნდა გამოყენებულიყო კონკრეტული მიზნობრიობით, ან ფონდის მიზნებისთვის, თუმცა იგი გამოყენებული იქნა პარტიული აქტივის დასაფინანსებლად. შესაბამისად, სამართალში აღიარებულია, რომ ზოგადი და კერძო ნორმის კონკურენციის შემთხვევაში ქმედების კვალიფიკაცია უნდა მოხდეს კერძო შემთხვევით, კერძო ნორმით და ამ შემთხვევაში მათი ქმედება უნდა დაკვალიფიცირებულიყო გაფლანგვით. სწორედ ამასთან გვაქვს ჩვენ საქმე და ამას ითხოვდა ბრალდების მხარე მთელი მართლმსაჯულების განხორციელების განმავლობაში. ამის მიუხედავად სააპელაციო სასამართლომ გადაწყვიტა, რომ ეს იყო სამსახურეობრივი გულგრილობა, ხოლო სააპელაციო სასამართლომ დატოვა ძალაში ამ საქმეზე განაჩენი. გიგი უგულავა 2017 წლის 6 იანვარს გათავისუფლდა პატიმრობიდან, მაშინ სააპელაციო სასამართლო ეს სხვა საქმეზე მოუხსნა მას, შეუმცირა ესე ვთქვათ საპატიმრო ვადა და ამიტომ გამოვიდა ციხიდან. დღეს უკვე დავა გაგრძელდა უზენაეს სასამართლოში. ეს თქვენ ხართ ბრალდებული პროკურორი მთლიანად ამ საქმეზე, არამხოლოდ უგულავაზე, რამდენადაც ვიცი, დანარჩენი ბრალდებული ამ საქმეში გარდა ფიგურირებდა 5 ადამიანი. რა შეიცვალა უზენაეს სასამართლოს გადაწყვეტილებით? დიახ, ან მოგახსენებთ, ანუ საქმე გვაქვს ორგანიზებულ ჯგუფთან, ანუ გიორგი უგულავასთან ერთად მოცემულ სისხლის სამართლის საქმეზე გასამართლდა კიდევ 5 პირი. მოცემულ სისხლის სამართლის საქმეზე, ვინაიდან ეს ჯგუფის წევრები მოქმედებდნენ ერთიანი განზრახვით, შესაბამისად ბრალდების ხარის კვალიფიკაცია და ამ შემთხვევაში ქმედების კვალიფიკაცია ხდება ერთიანად, როგორც გიორგი უგულავასთან მიმართებაში, ასევე მათთან მიმართებაში ბრალდების ხარის მოთხოვნა იყო, რომ მათი ქმედება დაკვალიფიცირებულიყო გაფლანგვით. ნაცვლად გაფლანგვით კვალიფიკაციისა პირველ ინსტანციის და სააპელაციო ინსტანციის სასამართლოს მიერ მათი ქმედება დაკვალიფიცირებული იქნა სამსახურებრივი მოსვლების გადამეტებით, რის გამოც სწორედ მიღებული იყო ბრალდების ხარის მხრიდან გადაწყვეტილება, რომ ეს განაჩენები გასაჩივრებული იყო ზემდგომ ინსტანციაში. როგორც გიორგი უგულავასთან მიმართებაში, ასევე დანარჩენ მსჯავრდებულ პირებთან მიმართებაში უზენაესი სასამართლოს მიერ გაზიარებული იქნა ბრალდების ხარის სწორი სამართლებრივად არგუმენტირებული პოზიცია, რომ მათი ქმედება დაკვალიფიცირებული იყო გაფლანგვით და მათ მიმართაც შეიცვალა ეს კვალიფიკაცია და მათი ქმედება უკვე დაკვალიფიცირდა კანონიერად გაფლანგვით. შესაბამისად, ანუ მათაც
შესაბამისად, ანუ აქვე გამარტავრო საზოგადოებისთვის ცნობილი იყოს, მათაც შეეცვალათ ანუ სასჯელი, მათთვისაც გამკაცრდა სასჯელი და ნასვლად წელიწადი და სამითვისა, რაც ჩათვლილი ჰქონდათ პირობითად, მათ მიესაჯათ 3 წლის და 6 თვის ვადით თავისუფლების აღკვეთა. ეს ხალხი არის თუ არა დღეს დაკავებული ისევე როგორც გიგი უგულავა დაბრუნდნენ თუ თავის დროზე როდესაც სასამართლომ ისინი გაამტყულა მაშინ მათ დააუწესა პირობითი სასჯელი საქალაქო სასამართლომ დღეს სად არის ეს ხალხი ეს პიროვნებები დიახ ეს პიროვნებები იმყოფებოდნენ საქართველოში თუმცა ბოლო პერიოდში მათ დატოვეს საქართველოს ტერიტორია და უკვე უზენაესი სასამართლოს მიერ გადაწყვეტილების მიღებისას ისინი არ იმყოფებოდნენ საქართველოში როგორც შემთთვის ცნობილია განაჩენის აღსრულების ნაწილში შინაგან საქმეთა სამინისტრო უკვე ახორციელებს შესაბამის ღონისძიებებს აქვე მინდა აღნიშნო რომ ორგანიზებული ჯგუფის სხვა წევრები აღიარებდნენ ჩადენილ დანაშაულს ან ფაქტობრივ გამოძიებით დადგენილ ფაქტობრივ გარემოებებს უბრალოდ მათი პოზიცია გახდათ შემდეგი, რომ მათი ქმედება უნდა დაკვალიფიცირებულიყო სამსახურებრივი უფლებამოსილების გადამეტებით და არა გაფლანგვით. ასევე ისინი აღიარებდნენ გიორგი უგულავას უშუალო ჩართულობას დანაშაულებრივ სქემაში. თვითონ უგულავა რამდენ როგორ აღიარებდა თუ არა ამ ბრალს და შესაბამის უზრდად უზენაეს სასამართლოში, ესა თქვენ პროკურატურა იმ ერთისთვის ვადაში კვლავ გაასაჩივრეთ აი ეს დანაშაულის კვალიფიკაცია. დაცვის მხარემ შესაძლებელი შემოიტანა თუ არა, ანუ ის აგრძელებდა თუ არა იმის მტკიცებას, რომ ის საერთოდ იყო უდანაშაულო თუ ისიც აპელირებდა, რომ ეს იყო საქმე მხოლოდ საქმე ჰქონდა სამსახურებრივი გულგრილობასთან. დია, პირველ ინსტანციის სასამართლოში გიორგი უგულავა არ აღიარებდა ჩადენილ დანაშაულს, შესაბამისად პირველ ინსტანციის გადაწყვეტილება მათ მიერ გასაჩივრებული იყო სააპელაციო წესით, თუმცა ბოლო ინსტანციის სასამართლოში მათ მიერ არ იყო სააპელაციო ინსტანციის სასამართლოს გადაწყვეტილება გასაჩივრებული, მიუხედავად იმისა, რომ გადაწყვეტილება იყო მიღებული იმგვარი, რომ გიორგი უგულავა იყო დამნაშავე სამსახურებრივი უფლებამოსილების გადამეტებაში და დადგენილი იყო ის ფაქტობრივი გარემოები, რაც თავის დროზე გამოძიებით იყო დადგენილი. საკასაციო საჩივარზე, ბრალდების ხარის საკასაციო საჩივარზე დაცვის ხარის მიერ წარმოდგენილი იყო შესაძლებელი, თუმცა ეს არ ნიშნავს იმას, რომ მათ პოზიცია ჰქონდათ განსხვავებული, როგორც ეს სააპელაციო სასამართლოს გადაწყვეტილებით იყო დადგენილი. ვინაიდან თუ მათ სხვა პოზიცია გააჩნდათ, ლოგიკურად მათ უნდა გაესაჩივრებინათ მეორე ინსტანციის სასამართლოს განაჩენი. არის საუბარი იმაზე, რომ უზენაეს სასამართლოში მოხდა ამ გადაწყვეტილების ანუ 6 თვიან ვადას გადაცდა, ამ გადაწყვეტილების გამოქვეყნება და ეს საქმე გაიწელა. თქვენ გაქვთ თუ არა იგივე შტაბიშტილება, რომ ეს ამ საქმის გადაწყვეტილების პროცესი გაჭიანოდა და როდის გახდა ცნობილი იმის შესახებ, რომ უზენაესი სასამართლო აი 10 თებერვალს გამოიტანდა ამ განაჩენს? დიახ, ანუ როგორც მოგეხსენებათ, ამ მსგავსი კატეგორიის საქმეებზე, როდესაც ანუ საქმე საკმაოდ მოცულობითია, შეეხება დიდ ფაქტს, დიდ სქემას, მონაწილეობს ასეულობით პირი და გამოძიების მიერ დაკითხული არის საქმესთან შემხებლობაში მყოფი ასეულობით პირი, გამოკლებული იყო ასეულობით დოკუმენტი, ვიდეო თუ წერილობითი. ასეთი ტიპის კატეგორიის საქმეებზე თავისთავად ანუ განხილვის ვადები ცდება გარკვეულ ჩარჩოებს, თუმცა კანონით დადგენილი მოთხოვნები დაცული არის, გასაჩივრების ვადა დაცული იყო და უზენაესმა სასამართლომ გადაწყვეტილება მიიღო დადგენილ ვადაში. და რაც შეეხება იმას, რომ როდის გახდა ცნობილი თქვენთვის, რომ უზენაესი სასამართლო რაღაც დადგენილ 10 თებერვალს დაახლოებით, ანუ დიახ, მოგახსენებს, გადაწყვეტილების მიღებამდე დაახლოებით 2 კვირით ადრე ბრალდების მხარე ინფორმირებული იყო, რომ ზეპირი მოსმენის გარეშე მოხდებოდა გადაწყვეტილების მიღება. მხარეებს ჰქონდათ სრული შესაძლებლობა წერილობით წარედგინათ მოსაზრება უზენაესი სასამართლოსთვის, რაც განხორციელდა კიდეც და უზენაესი სასამართლოს მიერ გადაწყვეტილება მიღებული იქნა მხარეების სრული არგუმენტების მოსმენის და ყურადღების მიქცევის საფუძველზე. დანარჩენი ბრალდებულები, რაც თქვენ ახსენეთ, რომ მათ დატოვეს ქვეყანა, ამ პერიოდის განმავლობაში დატოვეს მათ ქვეყანა, თუ გაქვთ ინფორმაცია, როდესაც მათ იცოდნენ, რომ უკვე მზადდებოდა უზენაესი სასამართლოს გადაწყვეტილება, თუ ისინი უფრო ადრე არიან საზღვარგარეთ გამგზავრებულები? ან ჩემთვის კონკრეტულად ესე უცნობია, მათ როდის მიიღეს ინფორმაცია, რომ 10 თებერვალს უზენაესი სასამართლო მიიღებდა მოცემულ საქმეზე გადაწყვეტილებას, თუმცა მათ საზღვარი დატოვეს თებერვლის თვეში.
კონკრეტულად ვერ გეტყვით მათ იცოდნენ თუ არა იმის თაობაზე. ხო, ორი კვირა. დიახ. მათ ბოლო ორი კვირის განმავლობაში გადაწყვეტილების მიღებამდე აქვთ, ანუ პირველ 10 დღის განმავლობაში აქვთ საქართველოს საზღვარი დატოვებული. თუკი მხარე აი ამ საქმეს უკვე, რომელსაც მოყვა არამხოლოდ სამართლებრივი გარკვეულწილად ამეთ საექსპერტო პოლიტიკოსების შეფასებები, გაასაჩივრებს სტრასბურგის სასამართლოში, თქვენ რამდენად მყარად გძნობთ ამ თქვენი ბრალდების მხარე ამ საქმეში თავს და მიგაშნიათ თუ არა, რომ ეს საქმე ვერ შეიცვლება, ამ საქმეზე გადაწყვეტილება ვერ შეიცვლება სტრასბურგის სასამართლოში? ფიქრობ და დარწმუნებული ვარ, რომ ბრალდების ხარის პოზიცია არის არგუმენტირებული, არის კანონიერი, სამართლიანი და სწორი და ამ შემთხვევაში ადამიანის უფლებათა ევროპული სასამართლოს მიერ გაზიარებული იქნება სწორედ ბრალდების ხარის პოზიცია. დიდი მადლობა ბატონო გიორგი ჩართვისთვის, აი ამ ესე ვთქვათ ამ საქმის დეტალების მოყოლისთვის. ჩვენი მიზანი იყო რომ აუდიტორიას დაენახა ეს თელი განგრძობიტობა ამ პროცესის. კიდევ ბოლოს დასასრულს კიდევ იმას კითხავთ, ბრალდება იმასთან დაკავშირებით, რას უპასუხებდით ეს უკვე როგორც პროკურორი იმას, რომ ეს ადამიანი და თუნდაც ეს ადამიანები ორჯერ გაასამართლა და ერთ და იგივე საქმისთვის. დე რამაზე გუშინაც აღგნიშნე და დღესაც კიდევ ერთხელ განმეორდები, რომ მართლმსაჯულების პროცესი არის ერთიანი და მოიცავს სამივე ინსტანციის სასამართლოს მიერ საქმის არსებით განხილვას. საუბარი იმაზე და ლოგიკასაც კი მოკლებული არის, რომ ორი მართლმსაჯულება განხორციელდა და მოცემულ ციცის სამართლის საქმეზე, როდესაც საქმეს ჯერ კიდევ ერთი მართლმსაჯულე დაუსრულებელ ერთ მართლმსაჯულებაზე. ანუ მოლოდინი იმისა, რომ სამივე ინსტანციის სასამართლოს უნდა მიიღო გადაწყვეტილება, აიძულებს დაცვის ხარესაც ჰქონდა, დაცვის ხარეს საკმაოდ კვალიფიციური არის და ვცდილობთ ესეთი განცხადებები, მსგავსი პოპულისტური განცხადებები მიმართულია საზოგადოების შეცდომას შეყვანისგან და სხვა არაფრისგან. ვინაიდან მე მათ კვალიფიციურობ ის მჯერა და ნამდვილად ეს ერთი მართლმსაჯულების პირობებში განხორციელებული მართლმსაჯულებაა. დიდი მადლობა ჩართვისთვის, მე დაგემშვიდობებით. ჩვენ